ვანო მაჭავარიანი უშროების საბჭოს ყოფილი მდივანი გვერდდება ახლა პირდაპირ მდივნის მოადგილე ბოდიში. მადლობა ბატონო ვანო მობრძანებისთვის და რა თქმა უნდა თქვენთან საუბარსაც დავიწყებთ მოდი რადიო თავისუფლებაზე გამოქვეყნებული იმ სტატიით, სადაც ნათქვამია რომ შეერთებული შტატები ფლობს ინფორმაციას, რომელსაც შეუძლია გააცამტეროს საქართველოს ხელისუფლების რეპუტაცია და რა თქმა უნდა მინიშნებები კეთდება ქართული ოცნების იმ ნარატივზე, რომლის თანახმად ქვეყნის სუვერენიტეტს თავს იცავსო უცხოური აგენტების კანონ პროექტით. როგორ ფიქრობთ ბატონო ვანო, ანუ ეკაბესელიასთან ერთადაც საუბრობდით და შესაძლოა ვივარაუდოთ ხომ, რომ არის საუბარი კონკრეტულ ადამიანებზე, ხელისუფლების კონკრეტულ მაღალჩინოსნებზე, ვისაც ამხელს შეერთებული შტატები უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების და ამ შემთხვევაში რუსული სპეცსამსახურებთან თანამშრომლობაში თუ მათი კონკრეტული დავალებების შესრულება. ასეთი მოლოდინი გაქვთ თქვენ თუ რა შეიძლება ნიშნავდეს? რაზე შეიძლება მიუთითებდეს წყარო ვაშინგტონიდან? Ну, я думаю, გასაკვირი არ იქნება, რომ ეს ყველაფერი რეალურად ესეა. ეს ხოლმე ალბათ ძალიან მცირე იყო იმ საუბარი, რაც ჩვენ მოვისმინეთ პეტუშენკოსა და ბიზნეს შორის. უბრალოდ ესეთ საუბრები არ არის მხოლოდ იწყება ხოლმე მოლოცვით და სიყვარულის გაზიარებით. და მე თვითონ ეს როდესაც ქართულ ოცნებამ ძალიან კარგად იცის რომ ფარცხალაძეზე არის მასალა და დასანქცირებულია. ფარცხალაძე არის ეგრეთ წოდებული აისბერგის თავი მხოლოდ და ეს სისტემა რომელიც სადაც ფარცხალაძე ემსახურება ბიძინა ივანიშვილის სახით რომელიც ფაქტობრივად მართავს ქვეყანას როგორც მის საკუთრებას და ყოველთვის თავი დავანებოთ ახლა წარმოუდგენელი ვიცნობს ამ ადამიანს მე მის რუსეთში მოღვაწეობიდან გამომდინარე ძალიან კარგად იცის რასთან ნაკვთ და ამერიკელებმა მითუმეტეს ძალიან კარგად იციან რასთან და ვისთან ნაკვთ საქმე და ის დავალებები რომელსაც იღებენ ისინი და ეს გააფთრებული უკვე ანტიდასავლური ანტიევროპული, ანტიქართული, ანტიმართლმსუვერენული მოძრაობა რომელიც 29 აპრილს ბიძინა ივანიშვილმა იმ რუსთაველის პროსპექტზე სადაც ჩვენი მართლა გმირები დებიცმები შეეწირნენ რუსულ ძალასთან ბრძოლას ანონსებს ტრად დასავლეთს და რუსეთს ერთხელაც არ ახსენებს როგორც ტერს და ოკუპანტს და ასე შემდეგ თავისთავად ამ გვერდს ყოველს თავის საზღვარი აქვს როგორც ჩანს და მე არ გამოვრიცხავ რომ სწორედ არ არსებობს აი იმიტომ რომ ის ინიცირება იქნება რეზოლუციის იქნება სანქციებზე მუშაობა ყოველთვის ახლა ამერიკაში ცხოვრობდი, მუშაობდი, სწავლობდი, მქონდა საშუალება დიპლომატიური მუშაობის თვალსაზრისით. მათ აქვთ ძალიან მნიშვნელოვანი მასალა, რომელსაც ეფუძნება ხოლმე ნებისმიერი ესეთ გადაწყვეტილება. არ ამგონია რომ სიტყვებს საერთში ისროდნენ. ნახან სიტუაცია ესე დაძაბა ივანიშვილმა და ქართულმა უცნებამ. ამერიკელებთანაც როგორც ჩანს ეს ბოლო წვეთი უკვე არის. იმიტომ რომ არ შეიძლება დააბრალო ქვეყანას რომელიც შენი 30 წლის ყველაზე ახლო და სანდო სტრატეგიული მეგობარია, შენი ქვეყნის მტრობა და ესე ღია წახვიდე რუსეთის მიმართულებით, თავის კანონების მიღებით იქნება თუ ის რიტორიკით, რასაც ჩვენ ყოველდღიურად უკვე ხედავთ და გვესმის და თავისთავად მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ ძალიან ბევრ მასალას აღმოვაჩენ, იქ იქნება ძალიან სეზური მუშაობა, იმიტომ კიდევ ერთხელ ამბობ საფუძველი მსგავსი რეზოლუციებისა, საფუძველი სანქციების დაწესებისა არსებობს თუ არ არსებობს ძალიან მყარი კიცებულებები მყარი მასალა რომელსაც ეყრდნობა როგორც წესი ამერიკელები ერედებ იმიტომ რომ მათ უკვე წლებია ცდილობენ ქართული ოცნების მართულობის პერიოდში რომ ქვეყანა რომელიც არის სტრატეგიული მეგობარი ქვეყანა არ გადაიყვანან არადემოკრატიული ეგრეთ წოდებული ავტორიტარული არამეგობრული მტრული სახელმწიფო სტატუსის გარანტი ქვეყანაში რომ ქვეყანა არ დაზარალდეს. როგორც ჩანს, აი აქ უკვე ბოლო ზღვარი არის გავლებული და ეს მცდელობების რესურსი ამოწურულია ბატონო ვანო, როგორ ფიქრობთ და ამის იქეთ არის მხოლოდ უკვე კონკრეტული ნაბიჯები და კონკრეტული სანქციები, მეგობარი აქტი, რომელიც ჩვენ ვნახეთ და რომელიც ალბათ უფრო საქართველოს მოქალაქეებისადმი არის მიმართული და რომელზეც ვნახეთ ასევე ხელისუფლების პასუხი, რომ ხო ნუ კიდევ ერთხელ შანტაჟი და დანაშაულა ამერიკის შეერთებული შტატები მინაცვლად იმისა რომ აი ახლა მაინც ეს შანსი გამოეყენებინა. ანუ ყველანაირი რესურსი საუბრის რაღაც ჭკუაზე მოყვანის ასე ვთქვათ გასაგებად რომ ვთქვათ უფრო და ქართულ ოცნებასთან რაიმე ფორმით დიალოგის ამოწურულია და მორჩა უკვე გადადიან სანქციებზე. ის ვიზიტი რომელიც იყო ბატონი ობრაინის და ის პრეს კონფერენცია რომელიც ჩვენ ნახეთ, გარკვეულწილად მისთვის შოკის მომგვრელი
გამოცდილება. Майнц музумили ჩემი თვალსაზრისით მას ძალიან პირდაპირ შეეძლოს ესაუბრა და მე ვფიქრობ რომ ეს სამწუხაროდ ბოლო წლებია მას ჰქონდა ამის მთელობა ამეხსნა რომ ძალიან დიდი ხანი აძლევდა ქართულ ოცნებას დემოკრატიულ კრედიტს რომელიც ის არ იმსახურებდა ამას ყოფილი ელჩიც შეეწირა იმიტომ რომ მას ფაქტორ დაემუქრენ რომ პირადი საუბრებს გამოქვეყნებდა რომელიც რაღაც ომის დაწყებას უკავშირდებოდა და თავისთავად როგორც ჩანს ეს ზღვარი უკვე გადალახულია. Майн შეეცადენ აი ობრაინის პრეს კონფერენციით რომ სახელების და გვარებების განსაკუთრებული ხაზგასმით და კონკრეტული ქმედებებით, იმიტომ შეუძლია ამერიკის შეერთებულ შტატებს პირდაპირ თქვა ასე როგორც თქვენ ABCDFG ჩამოყვეს სიას. მაგრამ მე უბრალოდ მინდა ქართული ოცნების მხარდამჭერებსაც აუხსნა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ. მთელი ერთ თუ დააკვირდებით აქცენტი კეთდება რაზე? ქართული ოცნების მხრიდან რომ დემოკრატიული ადმინისტრაცია არის რაღაც ლიბერალური ესე ვთქვა ფასეულობების გამტარებელი და ჩვენ აი ახლა როცა მოვა ტრამპი, ჩვენ აი ამ საერთო ეგრეთ წოდებულ კონსერვატულ საერთო რაღაც გეგმაში ვზივართ და კონგრესმენის ვილსონი არის ძალიან ახლო, ესე ვთქვათ, მოკავშირე პრეზიდენტ ტრამპს. ეს ადამიანი არ არის შემთხვევითი ადამიანი, არ არის შემთხვევით, როდესაც ის ამას ანიცირებს, ანუ მთელი მათი ნარატივი, რომ ჩვენ ყველაფერი დაალაგებული გვაქვს რესპუბლიკურ პარტიასთან, ტრამპთან და კონგრესმენი ვილსონი ამას ანიცირებს მეგობრის აქტს და მათ შორის მასალები, რომელსაც საუბარი არის გამოქვეყნებაზე წუდომა აქვს, იმიტომ რომ ის არის ადამიანების იმ რიგში, რომელსაც თავდაცვის უსაფრთხოების და ასევე კონკრეტულად დაზვერვის მასალასთან აქვს წუდომა. ეს მათთვის ძალიან ცუდი ამბავი. ჰელსინკის კომისიის თავმჯდომარეც არის, რომ თქვა მაყურებელს და ერთი რიგითი კონგრესმენი, როგორც ხო, ქართული ოცნება ამბობს, ალბათ არ არის ჯოლოს. და არ არის და გავლენაც ინიცირება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვაშინგტონში უკვე საქართველოს ძალიან ღიად საუბრობენ, იმიტომ რომ მიაჩნიათ, რომ ზუსტად ის ნარატივი, რომ ფაქტიურად რუსეთს და ჩინეთს უნდა რომ განდევნოს დასავლეთის ინტერესები, იქ სადაც დასავლეთის ინტერესები და საქართველო უკვე არის ფრონტის ხაზი, არა ესე ვთქვათ უკრაინის თვალსაზრისით და არამედ დემოკრატია არ და ავტორიტარიზმს შორის, სადაც მოსახლეობის 80% ხარს უჭერს რომ იყოს ევროკავშირის წევრი და ხარს უჭერს რომ დარჩეს თავისუფალი დემოკრატიული მართველობის სისტემა და ქართული ოცნება ფაქტურად ამ შესაძლებლობას ხურავს. რა თქმა უნდა, ამას ძალიან სერიოზული მუშაობა ჭირდება ჩვენი მხრიდან, პოლიტიკური წრეების მხრიდან, ერთმანეთში კენკოვებას თავიდანვე და უნდა იმუშაონ ძალიან ერთად კონკრეტულ თემებზე, ვაშინგტონი იქნება ბრიუსელი თუ ევროპის დედაქალაქები, იმისთვის რომ ქართული ოცნება საბოლოოდ, ესე ვთქვათ, ილუსტრაცია გაკეთდეს და ეს ყველაფერი, რაც ვქვი ახლა დიპლომატიაში 30 წელზე მეტი მომიწია მუშაობა, ეს ნიშნები არის ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ დავინახოთ, რომ პარტნიორები სერიოზულად უყურებენ ამ საკითხს, იქნება ინფორმაციის სწორად გამოყენებას, გაზიარებას, სანქციების ძალიან სწორად, ესე ვთქვა, ჩამოყალიბებას, იმ ადამიანების სია ძალიან კარგად აქვთ, მონაცემები აქვთ და თუ გონიათ ქართულ ოცნებას, რომ ეს არაფერი არ აქვთ და ამერიკელები ჰაერზე ლაპარაკობენ, ამაში დარწმუნდებიან უახლოეს. კი ბატონო, და აი ბოლო კითხვა ჩემი ეს იქნება, ბატონო, როდის შეიძლება ველოდოთ უკვე ამ კონკრეტულ გადაწყვეტილებებს? ანუ შეერთებული შტატებიდან არის უკვე პირდაპირი განაცხადი გაკეთებული, ჩვენ ნახეთ ვენეციის კომისიის უკიდურესად კრიტიკული დასკვნა, ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერების ძალიან მკაფიო განცხადებები. დღეს ევროკავშირის წევრი რამდენიმე ქვეყანა ალაპარაკდა, 4 ქვეყანაზეა საუბარი, რომ ისინი დაუწესებენ სანქციებს საქართველოს, მათ შორის საუბარია უვიზო რეჟიმის გაუქმებასთან დაკავშირებით. მოკლედ, აი ამაზე მკაფიო და ამაზე ნათელი გზავნილები ნამდვილად არ ყოფილა საქართველოს ისტორიაში ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან. როგორ ფიქრობთ, რა არის ის ბოლო წერტილი, რის შემდეგაც უკვე მიიღებენ გადაწყვეტილებას და დაუწესდება სანქციები? იმიტომ რომ შანსი თქვენს იკითხეთ, ამიცეს თუ არა, ბატონი ობრაინი იყო თუ ევროკავშირი, საქართველოს პრეზიდენტის ვეტოს დადება და ამ კანონის ჩაგდება იყო ბოლო წვეთი და ჩვენ ხედავთ, რომ ამას არაპირებენ, ამიტომ თვითონ სანქციების რეჟიმიც ასეთი არის, სამართლებრივი დოკუმენტი უნდა იყოს ძალიან კონკრეტული მტკიცებულება, მათ პირდაპირ თქვეს, რომ კანონის მიღების შემთხვევაში მექანიზმი ჩაირთვება და სადაც ამერიკის შეერთებული შტატების სანქციები, იქ ევროკავშირის სანქციები არის, იქნება ძალიან კონკრეტულ პირებზე, მათ ოჯახის წევრებზე, ძალიან კონკრეტულ კომპოლიტიკაზე, იქნება ეს განვითარების პროგრამები, იქნება ბიუჯეტის, იქნება ეს, იქნება სავალუტო ფონდის, სოფლიო ბანკის
ქვეყანა შეიძლება ფინანსური ეკონომიკური კრახის წინაშე დადგეს ხოლმე იმის გამო, რომ ბიძინამ გადაწყვიტა ერთპიროვნულად, რომ ეს მისთვის არის გარანტია მისი პირადი უსაფრთხოების და ფინანსური, ესე ვთქვათ, და აი ესე დასაქციერებული ბიძინა ივანიშვილი, მისი გარემოცვა და დეპუტატები განაგრძობენ ფეტის მართვას. მე ზუსტად ამას ვამბობ, რომ ქართული ოცნების ხარდამჭერები, რომლებიც ფიქრობენ, რომ მართლა ეს ღირსებით შესვლას და სუვერენიტეტის შესვლას ევროკავშირში, უნდათ ამის დაჯერება, იმიტომ რომ მესმის მათი, რომ აი ამ წრეში არიან გარკვეულ, ესე ვთქვათ, რადიკალურ პოზიციაზე. წარმოუდგენელია დასანქცირებულმა პოლიტიკურმა ძალამ ევროკავშირში შეგეყვანოს. მათ უბრალოდ ევროკავშირში მოლაპარაკების ჩასვლის უფლებაც არ ექნებათ. ამიტომ ნუ გონიათ, რომ ეგრეთ წოდებული ტკუილი ღირსების თუ და სუვერენიტეტით და ევროკავშირში შესვლა, ჩვენ ამით ხოლმე რუსეთისკენ შეგვაქანებენ, სხვა ალტერნატივა საქართველოს პოლიტიკური გეოპოლიტიკური თვალსაზრისით არ გააჩნია. ამიტომ გონს უნდა მოეგონ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათაც აიღმაღონ ხმა, იმიტომ რომ ფაქტობრივად 30 წელი რაც ქვეყანა მიდის ევროპისკენ, ევროატლანტიკური სივრცისკენ, დამოუკიდებლობისკენ, სუვერენიტეტისკენ, ჩვენი მართლა შენარჩუნებით თვითყობადობისკენ, ამას ყველაფერი შეიძლება ხაზი გადაეს, იმიტომ რომ ჩვენი თაობას წარმოადგენთ, რომელიც საქამდე მოიტანა და ამავე დროს ნანახი გვაქვს ის რუსული ჩექმა, რუსული მართლობა, ის საბჭოთა მართლა ყოველგვარი ადამიანობას მოკლებული და მათი შვილების მომავალი რუსულ ჯარში ან რუსულ პროვინციებში, მგონიათ რომ რაღაცის შორი პერსპექტივა ეს ნახა ძალიან ბევრმა ქვეყანამ, რომელიც რუსული ჩექმის ქვეშ ამოჩნდა და რომელსაც ებრძვის უკრაინა და ცდილობს, რომ ეს არ მოხდეს. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო.